უკიდურესად მცდარი შეხედულება, როდესაც ადამიანს გონია, რომ მის ნაცვლად უსაფრთხო მომავალს შეუქმნის ვიღაც სხვა, მაგალითად, სახელმწიფო, მშობლები, პარტნიორი, მეგობრები და ასე შემდეგ. ერთადერთი ადამიანი, რომელიც მთავარი არის თქვენ ცხოვრებაში, ხართ თქვენ. არის თქვენი გადაწყვეტილებები, თქვენი აზროვნება, თქვენი ცოდნა, თქვენი გამოცდილება, თქვენი კომპეტენცია, თქვენი რეპუტაცია და თქვენი ძლიერი პერსონალური ბრენდი. ზოგიერთი ადამიანისთვის მთავარ ცენტრალურ ღირებულებას წარმოადგენს ბევრი შრომა, მაგრამ არსებობს ადამიანთა კატეგორია, რომლებიც თვლის, რომ შედეგია მთავარი. ესენი არიან სტრატეგიული ადამიანები. თუ კი თქვენ ძალიან ბევრს შრომობთ, მაგრამ არ იზრდება თქვენი ფინანსური მდგომარეობა, პრობლემა არა შრომაშია, არამედ სტრატეგიაში. ამიტომ პერსონალური ბრენდის განვითარება გეხმარებათ სწორი სტრატეგიის შერჩევაში, გეხმარებათ იმისთვის, რომ ზუსტად განსაზღვროთ, როგორ ნიშაში, რა პოზიციონირებით უნდა იყოთ, როგორ გამოიყენოთ თქვენი რესურსები რაციონალურად, რომ რაც შეიძლება მოკლე დროში, რაც შეიძლება ნაკლები შრომით და ჭკვიანური სტრატეგიით, რომელიც გრძელვადიან პერიოდზეა გათვლილი, მიიღოთ ის შედეგები, რისი მიღებაც გსურს. გისურვებთ წარმატებას. ნახვამდის.